ეს ობიექტივზე არის გადაბზარული და მთელ ვიდეოში გამოჩნდება ეს. ვიდეოში არ გამოჩნდება, მაგრამ ეს It's recorded. გადი, აბა, გადი, კაცო, გარშულა. ო, გაიციეთ. ასება. Yeah. That's what I'm talking about. Yes, this is so much exciting! Fuck! I love it.
დაუჭრდა და შენი შალუ. Thank you.
რატომ შემოგერეთ ლომებო? ჯიგრები. How are you? ვასიმა. გული დაგივარდა გოგო. ხა. კაპტიო. ეი.